საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღეს 9 ოქტომბერს იესო ქრისტეს ერთ-ერთი გამორჩეულად საყვარელი მოწაფის წმინდა დიდებული ყოვლადქებული მოციქული და მახარებელი იოანე ღვთისმეტყველის მიცვალების დღესა და ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის ასლის დღესასწაულს აღნიშნავს. თბილისში წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია ტაძრის წინამძღვარმა არქიმანდრიტმა ადამმა აღავლინა. ეკლესია იოანე ღვთისმეტყველის სახელობისა, მაგრამ ჩვენ ამავე დროს ეკუდერი გვაქვს ყოვლადწმინდა და ღვთისმშობლის ხატისა, რომელსაც ეწოდება მოულოდნელი სიხარული. და ესეთ მოულოდნელ სიხარულად მოგვევლინება ხოლმე წლის განმავლობაში 4-ჯერ ტაძრის დღესასწაული. იოანე ღვთისმეტყველის ხსენების დღე კი გამორჩეული და განსაკუთრებულია ჩვენთვის. ის, რაც მან ჩადო თავის მემკვიდრეობაში, რუდისური დაკვიტობა და ის ყველაზე უფრო მოკლე და დიდი განმარტება, რომელიც მაგოცა, რომ ღმერთი სიყვარული არის მთელი ღვთისმეტყველება და აი ამ სიყვარულს გისურვებთ ყველას. ამ სიყვარულმა არ მიგატოვოთ, ეს სიყვარული ცოცხლობდეს თქვენში. ამინ. იოანე ღვთისმეტყველი ატარებს სიყვარულს, გამოირჩევა ეს მოციქულებში და ამიტომ უფალი სიყვარულია და ამიტომ ჩვენ ერთმანეთში უნდა გქონდეს დიდი სიყვარული, რომელიც ჩვენ გადაგვარჩენს. მოულოდნელად საქართველოს იოანე ღვთისმეტყველის დღესასწაულს და ღვთისმშობლის ივერიის პორტალის წოდებული ხატის ჩამოგზავნებას. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია ერთი რამ, რომ იოანე ღვთისმეტყველი ამბობს საოცარ სიტყვას: სიყვარული თავად უფალი არს. დღეს თელგაცობრიობას ჩემი აზრით აკლია განსაკუთრებით სიყვარული და უსურვებდი ჩვენს ქვეყანას, ჩვენ ქართველებს სიყვარულს. ყველას მიულოცავ დღევანდელ დღეს ღვთისმეტყველის ხსენება და ყველას უსურვებ გაძლიერდეს და უფლის გზაზე დადგეს ყველა და გააძლიეროს იოანე ღვთისმეტყველის ლოცვა ჩვენი ქართველი ერი. წმინდა დიდებული ყოვლადქებული მოციქული და მახარებელი იოანე ღვთისმეტყველი გალილეველი მეთევზის, ზებედასა და სალომეს შვილი იყო. იესო ქრისტემ ქვეყნად ცხოვრების დროს მას სახარების საქადაგებლად მოუწოდა. წმინდა იოანე მაგალითი იყო სიმშვიდისა და უბიწოებისა. მისი გული სავსე იყო იესოსადმი წრფელი სიყვარულით და ამიტომ უფალსაც ის გამორჩეულად უყვარდა. ის იყო იმ სამ მოციქულთა რიცხვში, რომლებიც დაესწრნენ იაიროსის ქალიშვილის გაცოცხლებას, თაბორის მთაზე უფლის ფერის ცვალებას, ვნების წინ გეთსიმანიის ბაღშიც ისინი წაიყვანა უფალმა, რათა მასთან ერთად ელოცათ. სულიწმინდის გარდამოსვლის შემდეგ იოანე პეტრესთან ერთად გულმოდგინედ ქადაგებდა სახარებას იერუსალიმში, ზრუნავდა ყოვლადწმინდა მარიამზე, მაცხოვრის დედაზე, რომელიც მას ჯვარზე გაკრულმა ქრისტემ მიანდო და რომელიც მასთან მიძინებამდე ცხოვრობდა. პეტრესთან ერთად მოღვაწეობდა იგი სამარიაშიც, შემდეგ დაბრუნდა იერუსალიმში. იერუსალიმიდან გადავიდა მცირე აზიაში და მოციქულებრივი საქმიანობის ცენტრად ქალაქი ეფესო აირჩია. იოანე ცდილობდა ქრისტიანობის გამტკიცებას იმ ადგილებში, სადაც მას უკვე ფეხი ჰქონდა მოკიდებული, რათა მტკიცენია დაგზე დაფუძნებული ქრისტიანობა შემდეგ სხვაგანაც გავრცელებულიყო. დომიციანეს მეფობის დროს იოანე ხმელთაშუა ზღვის კუნძულ პატმოსზე გადაასახლეს, რომელიც შემდგომში მან ჭეშმარიტ რწმენაში განამტკიცა. პატმოსის კუნძულზე წმინდა მოციქულმა იოანემ იხილა გამოცხადება, რომელიც ყველა მორწმუნისათვის ცნობილია იოანეს გამოცხადების, იგივე აპოკალიფსის სახელით, რომლითაც ბიბლია ბოლოვდება. რომის ტახტზე იმპერატორ ტრაიანეს ასვლის შემდეგ პატმოსის პატიმარმა თავისუფლება მიიღო და დაბრუნდა ეფესოში, სადაც ქრისტიანული მოძღვრების სიწმინდის დასაცავად მოღვაწეობა განაგრძო. მორწმუნეთა დაბეჯითებული თხოვნით მან ჩაწერა ყველაფერი, რასაც სიტყვიერად ქადაგებდა და ამრიგად სამი უკვე ცნობილი სახარება მეოთხე სახარებით შეავსო. მოციქულთაგან იოანემ ყველაზე მეტ ხანს იცოცხლა. იგი დაახლოებით 110 წლის ასაკში ეფესოში მშვიდად მიიცვალა. ძველი გადმოცემის მიხედვით, როდესაც იოანემ სიკვდილის მოახლოება იგრძნო, თვითონ გაათხრევინა ჯვრის ფორმის საფლავი, ჩაწვა შიგვით არცა სარეცელში და მშვიდად განუტევა სული.
აღსანიშნავია, რომ საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ეზოში ტაძარი სწორედ წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელზე შენდება. დღესვე, როგორც უკვე აღნიშნეთ, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ათონის ივერთა მონასტრიდან ჩამობრძანებული ივერიის ღვთისმშობლის ხატის ასლის დღესასწაულს აღნიშნავს. სიწმინდე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხომაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით ათონის მთაზე მოღვაწე ბერძენი მამების მიერ დაიწერა. 40 დღის განმავლობაში დედან ხატთან ერთად იყო დაბრძანებული და მისით მადლცხებული სასწაულმოქმედი ხატის ასლი საქართველოში 1999 წელს ჩამოაბრძანეს. ამ დღიდან მოყოლებული სიწმინდემ სიონის საპატრიარქო ტაძარში დაივანა. საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში შემეცნებითი ლექციები განახლდა. პროექტის ფარგლებში ცაგერისა და ლენტეხის მთავარეპისკოპოსმა სტეფანემ დაინტერესებულ პირებს წმინდა მაქსიმე აღმსარებლის საქართველოში მოღვაწეობა გააცნო. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, ღონისძიებები ყოველ დღე 15 საათსა და 30 წუთზე იმართება და მასში მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. ლევანდელი წელი სასწავლო წლის დაწყებასთან ერთად დაიწყო უკვე ახალი ეტაპი შემეცნებითი საუბრების და ყოველდღურად ჩვენი ცენტრის კარიღია იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა რომ მოისმინონ სხვადასხვა საინტერესო ლექციები ცნობილი მეცნიერებისგან, სასულიერო პირებისაგან და მიიღონ უფრო მეტი ცოდნა სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის გამომცემლობამ ბოლო ორი წლის მუშაობის შედეგები შეაჯამა. დასკვნით საღამოს დედაქალაქის საკრებულო მომასპინძლა. ღონისძიების ორგანიზატორებმა დამსწრე საზოგადოების წინაშე 2014-2015 წლებში გამოსული 4 აკადემიური გამოცემა წარუდგინეს. ასევე გაიმართა დეკანოს დავით ციცქიშვილის მიერ ნათარგმნი წიგნის წმინდა ნიკოლოზის ცხოვრება და სასწაულები წარდგინება. როგორც შეხვედრის მონაწილეებმა აღნიშნეს, წიგნები როგორც სამეცნიერო საზოგადოებისთვის არის მნიშვნელოვანი, ასევე მათ სახელმძღვანელო დანიშნულებაც აქვთ. შეხვედრას უმაღლესი სასწავლებლის რექტორი პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე, საკრებულოს თავმჯდომარე გიორგი ალიბეგაშვილი, ასევე სასწავლო დაწესებულების პროფესორ მასწავლებლები, სასულიერო პირები და სხვა მოწვეულის სტუმრები ესწრებოდნენ. 1998 წელს საქართველოს სახელმწიფოს და საქართველოს ეკლესიის ისტორიაში მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა. ძველი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვაკურთხევით თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარია შეიქმნა. მეოთხე საუკუნეზე მეტია გასული და ჩვენ თვალწინ გადაიშალა ის სურათი, თუ როგორ იზრდებოდა და ვითარდებოდა სასულიერო აკადემია. დღემანდელი დღეს პრეზენტაცია 2014-2015 წლებში გამოშვებული ნამუშევრებისა ან ის დასტური გახლავთ, როგორ მაღალი აკადემიური ხარისხით და საოცარი სიღრმით არის წარმოჩენილი სხვადასხვა ნაშრომები. ეს გვისახავს იმის იმედს, რომ აკადემია განაგრძობს წინსვლას და ზიახსვლას. ორი მათგანი არის პერიოდული კრებული, თვითონ აკადემია სემინარიისა, ერთ-ერთში იბეჭდებიან პროფესორ მასწავლებლები, თეორიული ნაშრომებია, ხოლო მეორე კრებულში ძირითადად წარმოდგენილია ტექსტები, რომლებიც მომზადებულია აკადემიის მაგისტრანტების მიერ, როგორც სადიპლომო ნაშრომები. გარდა ამისა, კიდევ ორი ძალიან ფასეული გამოცემა დაისტამბა ამ წლებში. ერთი ეს არის სერიის ნათარგმნი ჰომილეტიკური ძეგლების მეორე ტომი, რომელშიც შეტანილია დიდი ბიზანტიელი მამების ქადაგებათა ქართული თარგმანები, ხოლო მეორე არის აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი, რადგან მოიცავს მთელი ძველი ქართული სასულიერო ორიგინალური მწერლობის ბიბლიოგრაფიას, ასე რომ ეს წლები ჩვენთვის საკმაოდ ნაყოფიერი იყო. ეს არის წარდგენა იმ ძალიან მნიშვნელოვანი პუბლიკაციებისა, რაც სასულიერო აკადემიის ხელმძღვანელობამ გააკეთა. ეს არის ძალიან საინტერესო წიგნები, საღვთისმეტყველო წიგნები, რომელიც უაღრესად საჭირო არის ადამიანებისათვის, არამარტო ეკლესიისათვის, არამედ ზოგადად ყველასათვის. აქ შერჩეული არის ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო მასალები. ეს, რა თქმა უნდა, შედეგია იმისა, რომ მამა გიორგი და უღალავად მუშაობს სხვა პედაგოგები და ამ
იმისიც, რომ ჩვენი ინსტიტუტის ან ჩვენი ეროვნული ცენტრის, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები აქტიურად, სრულიად აქტიურად თანამშრომლობენ. სწორედ ის თაობა, ზედა თაობა და საშუალო თაობა, რომლებსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ, მე მგონა შედეგიც უკვე სახეზეა. ბელისი უჯრედული თერაპიის პირველ საერთაშორისო სიმპოზიუმს მასპინძლობს. სასტუმრო ჰოლიდეი-ინში გამართულ შეხვედრაზე ექიმებმა სამედიცინო თემებზე საკუთარი მოხსენებები წარადგინეს. ქართველ სპეციალისტებთან ერთად კონფერენციაში უცხოელი ექსპერტები ჩაერთვნენ. უჯრედული თერაპიის თანამედროვე მიღწევები შაქრიანი დიაბეტის, ღვიძლის, გულისა და ნერვული დაავადებების მკურნალობაში. ეს იმ თემების მცირე ჩამონათვალია, რომლებზეც მედიცინის დარგის წარმომადგენლებმა კონფერენციაზე იმსჯელეს. სიმპოზიუმი მარდალეიშვილის სახელობის სამედიცინო ცენტრის ორგანიზებით შედგა. ეს არის 21 საუკუნის მედიცინა და ძალიან კარგია, რომ ჩვენთან კარგად არის განვითარებული და დღეს ეს პირველი სიმპოზიუმი, სადაც უამრავი უცხოელი სტუმარია ჩამოსული, ამის მიმანიშნებელია, რომ აინტერესებს ჩვენს ქვეყანაში ამ მიმართულებით თუ რა ხდება, აინტერესებს ხვალინდელ დღეს როგორ უყურებთ და რის გაკეთებას ვაპირებთ. მიზნად ისახავს ქართველ საზოგადოებას, სამეცნიერო ექიმებს, ბიოლოგებს, ასევე სტუდენტებს გააცნოს ის მიღწევები, რომლებიც ადღეისოდ ამ დარგშია და რომელიც პერსპექტივაში იქნება უახლოესთან ცოტა შორეულ მომავალში, მაგრამ ძირთაი თემა არის, რომ ყველას დავანახოთ უჯრედული თერაპიის დიდი მომავალი, რომელიც ამ საუკუნეში დადგება, სულ რამდენიმე 10 წელი, 20 წელიწადში სრულიად განსხვავებული მედიცინა გვექნება, ეს ეხება აღდგენით მედიცინას, ასევე ტრანსპლანტაციურ მედიცინას. აგრარული უნივერსიტეტის მევენახეობა მეღვინეობის სპეციალობის წარმატებული სტუდენტების სწავლას გერმანიაში, გაიზენჰაიმის უნივერსიტეტში გააგრძელებენ. ახალგაზრდებს აღნიშნულ თემაზე უმაღლესი სასწავლებლის რექტორი ლაშა გოცირიძე და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი სამანიშვილი შეხვდნენ. როგორც ცნობილია, ევროკავშირის პროგრამის Erasmus Plus დაფინანსებით აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტები გერმანიაში მომდევნო ორი წლის განმავლობაშიც გაემგზავრებიან მევენახეობა მეღვინეობისა და ღვინის ბიზნესის სპეციალობების შესასწავლად. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტები მიიღონ საუკეთესო განათლება და ამისთვის ისინი ჩართული იყვნენ სხვადასხვა საერთაშორისო სტუდენტურ გაცვლის პროგრამებში. და აგრარული უნივერსიტეტი გაისადაც გააგზავნის სტუდენტებს გაიზენჰაიმის უნივერსიტეტში. თავად გამოწვევადაც ჩვენ დარგს აქვს, ეს არის სპეციალისტები, სპეციალისტების ნაკლებობა და ის ახალი თაობა, რომელიც აქამდე ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ წლები დაიკარგა განათლების მიმართულებით და ძალიან კარგია, რომ აგრარული უნივერსიტეტში უკვე პროფესიონალები იზრდებიან. საქართველოს მელიორაციაში ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებმა სტაჟირება გაიარეს. პროექტში აგრარულ მეცნიერებათა და ბიოსისტემების ინჟინერიის ფაკულტეტის 18 სტუდენტი ჩაერთო. პროგრამის მონაწილეებს შესაძლებლობა ჰქონდათ სტაჟირების პერიოდში საქართველოს სხვადასხვა რეგიონის სერვის ცენტრებსა და სამელიორაციო ინფრასტრუქტურის ობიექტებზე მიმდინარე პროცესებს გასცნობოდნენ. სტაჟირების დასრულებისას სტუდენტებს სპეციალური სერტიფიკატები გადაეცათ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდა კადრების მოზიდვა ამ დარგის შემდგომი განვითარებისთვის, განსაკუთრებული დღეს, როდესაც სოფლის მეურნეობის განვითარებამ მასშტაბური ხასიათი შეიძინა. არ მქონდა აქამდე გადაწყვეტილი თუ რამე სპეციალობას ავირჩევდი, მაგრამ ამ პრაქტიკამ მომცა საშუალება, რომ ამეჩია ჰიდრომელიორაცია. დღეიდან TBC ბანკის ცენტრალურ ოფისში იპოთეკური ცენტრი ფუნქციონირებს. აღნიშნულ სივრცეში ბინის შეძენის ნებისმიერ მსურველს სამშენებლო პროცესებზე სრული ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა ექნება. ამჟამად იპოთეკურ ცენტრში 1575 ბინაა წარმოდგენილი. თითოეულ მათგანზე დაინტერესებული პირები იპოთეკური სესხის სპეციალური პირობებით ისარგებლებენ. როგორც ცნობილია, TBC ბანკმა პირველი იპოთეკური ცენტრი 2014 წელს გახსნა. მომსახურების გამარტივების მიზნით შექმნილია შესაბამისი ვებგვერდი, სადაც მომხმარებელი მისთვის სასურველი ინფორმაციის მიღებას შეძლებს. TBC ბანკის იპოთეკური ცენტრი, ეს არის ერთიანი სივრცე, რომელიც არის ფაქტიურად უნიკალური საქართველოში. ეს არის ერთადერთი ადგილი, სადაც მომხმარებელს შეუძლია ინფორმაცია მიიღოს ქვეყანაში არსებული მშენებარე ობიექტების შესახებ, შეიძინოს
ბინები და პარალელურად ისარგებლოს სესხი. Ანუ ამ შემთხვევაში, რადგანაც ყველა პროექტი და ამ შემთხვევაში 51 პროექტი არის წარმოდგენილი ამ სივრცეში, მომხმარებელს აქვს ფართე არჩევანი, როგორც გაეცნოს ამ ბინების სრულ არჩევანს, ასევე ისარგებლოს სესხი. ჩვენიერი გარემოა, როგორც კლიენტებისთვის, ასევე დეველოპერებისთვის. Მე წარმოვადგენ Metra Development-ს, ეს არის კომპანია, რომელიც ორიენტირებულია მომხმარებლის ინტერესებზე, მაქსიმალურად ცდილობს, რომ შექმნას ხარისხიანი და კარგი გარემო კლიენტებისთვის. ჩვენ TBC Bank-თან თანამშრომლობთ უკვე 1 წელია და ვაყოფილებულად ამ სერვისით, ასე რომ მე წარმატებებს ვუსურვებ TBC Bank-ს. მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში სწავლა დაიწყო. ახალი სეზონის გახსნა დაწესებულებამ საზეიმო ღონისძიებით აღნიშნა. საღამოს სასახლის ხელმძღვანელობა, დედაქალაქის მერიის წარმომადგენლები, პედაგოგები და საპატიო სტუმრები ესწრებოდნენ. ღონისძიების დასაწყისში დამსწრე საზოგადოებას სასახლის დირექტორმა ქეთევან ფეიქრიშვილმა მიმართა. მან ბავშვებს სწავლის დაწყება მიულოცა და გასული წლის მნიშვნელოვანი პროექტები შეაჯამა. საღამოზე ასევე ტრადიციულად გაიმართა დაჯილდოება, რომლის ფარგლებშიც ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროს გამორჩეულ მოღვაწეებს წარმატებული სასახლელის წოდება მიენიჭათ. 75 წელია იხსნება სასწავლო წელი სასახლეში. სასგვა საიუბილეო წელი. და რასაკვირველია, გვინდა რომ მთელი წელიწადი ესე გავატაროთ ძალიან მნიშვნელოვნად, ლამაზად და კარგად. ტრადიციულად ვაჯილდოებთ როგორც წარმატებულ სასახლეს, რომლებიც არიან გამოჩენილი ადამიანები და ასევე წლის წარმატებულ სასახლეს. და ხსნით სასწავლო წელს, ის რომ ყველას ულოცავ წლევანდელი წლის დაწყებას და წარმატებულები ყოფილიყვნენ მთელი ცხოვრების განმავლობაში. მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე უკვე რამდენიმე თვეა, რაც თბილისის მერიის დაქვემდებარებაში გადმოვიდა. ამ ფინანსის განმავლობაში ჩვენ უკვე აქტიურად დავიწყეთ სხვადასხვა პროექტების განხორციელება სასახლესთან ერთად და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ დავიწყეთ სასახლის რეკონსტრუქცია. მე ვინც მიყვარს დღევანდელ დღეს კიდე, ქეთევან ანანიაშვილი აღარ არის საცხარო ჩემი მასწავლებელი. იმან დაგმოძვრა თავიდან, იმან გაგვაცნო გალაქტიონი, იმან გაგვაცნო გოგლა ლეონიძე. საოცრება ხალბატონი იყო და პირველად აქ ავიდგით ფეხი მე ოთარ ჭილაძემ, ანზორ სალუქვაძემ. ისეთ ხალხი იყო გივი გეგეჭკორი, ვახტანგ ჯავახაძე, თამაზ ბიბილური.